კლავას საკუთარ დაკავშირებით თქვენი პოზიცია როგორია? ჩემი პოზიცია არის, რომ ყველა საქმე უნდა იყოს გამოძიებული, დამნაშავე უნდა იყოს დაშჩა. რა შეიძლება კონკრეტულად ამ საქმეს ჩვენ დავინახეთ ის დიდი აი აბსოლუტურად სუპი დრამა, ადამიანური დრამა, რომელიც დაატრეალდა მე სული შემძრელი იყო ის მამაშვილის ურთიერთობა, რაც იქ დავინახეთ, ამიტომ ადამიანურად ძიმე იყო ყველა მოქალაქისთვის ამის ყურება. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ სამართალდაცვითი სისტემა, მართვსაჯულება, ივანიშვილის პირობებში და პროკურატურა არის თავიდან ბოლომდე დამნაშავე იმ ვითარებაში, რაც ჩამოყალიბდა ქვეყანაში. ყველას გვაქვს აბსოლუტურად უიმედობის განცდა, უპერსპექტივობის განცდა და სამართალდამცავის და სასამართლო სისტემის მიმართ უდობლობა. აი ეს ჩამოაყალიბა ამ რეჟიმი, ივანიშვილის რეჟიმი. დანაშაულებები ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, მე ვიყავი პირველი, ვინც ამ დანაშაულებებზე და დარღვევებზე ვამახვილებდი ყურადღებას, მაგრამ ეს არ უნდა იქცეს პოლიტიკურ შურისძიებას. ამიტომაც არის აუცილებელი ჩატარდეს სწორი გამოძიება, რომ დადგინდეს რა ხდებოდა და ვინ არის დამნაშავე. დღევანდელ მართვსაჯულებაში ყველა მოქალაქეს რო გააჩერო, აქვს კითხვის ნიშანი მართვსაჯულებაზე. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვთქვი, ერთადერთი საშუალი არის ის, რომ ეს მართლაც ერთ კაცზე ივანიშვილზე ჩამოკიდებული უნარო არაეფექტური ხელისუფლება მოიცილოთ 2019 წელს. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა აქციები დაანონსეს. აი თქვენი ხო არ აპირებთ თავისუფალი დემოკრატები ამ აქციებს? იმათ თავისი დღის წესრიგი აქვს, ჩვენ ჩვენი დღის წესრიგი, ამიტომ ამ კუთხით ჩვენ არ აქვს არანაირი პრობლემა.